დაგვემართა ესეთი რაღაცა, ნათიას თითი გაეჭედა, გვანახებ ეჭედით. და მთელი ღამე, რაც კი არსებობს მეთოდი, ყველაფერი ვცადიეთ. ძაფები, მაზები, რა ვიცი, საპონი, არაფერმა არ უშველა. და ეხლა ჩამოვედით თბილისში, სადგურზე ვართ, მოვედით ოქრომჭედლებთან და იქნებ, რა ვიცი, რაღაცა აქ გუშველონ. მე ვფიქრობ, რომ ეს თითი არის დაზიანებული და რადგან დაზიანებულია ისედაც, ამიტომ იმ მეთოდებმა არ გაიგო. ანუ ეხლა ჩვენ ჩამიფიქრა ეს, რომ ბეჭედი უნდა გავჭრათ რა. დაგვეხმარებიან იმედია ოქრომჭედლები. განთავისუფლდა ჩემი თითი. აი ესეთ მდგომარეობაში დარჩა. ეგ ეხლა დაწყდება. ძალიან მარტივად მოგვარდა სულ რაღაც ორ წუთში. აჰა, ჩვენი ლოკაციას დაგიტოვთ. მეთოთხმეტე ოთახი, ახალი ბირჟა. ნაადრევად მოიხსენით, ჯობია ვიდრე ესეთი რაღაცები ჩაიტევოთ. კარგად. თუ არ მოიხსენთ, არა უშავს, მოგხსნიან.